გამარჯობა. გავიხსენოთ მოსწავლეზე ორიენტირებული სწავლების არსებითი მახასიათებლები. თქვენი აზრით, რითგან სხვავდება მოსწავლეზე ორიენტირებული სწავლება ტრადიციული სწავლებისგან მასშტაბებლის მოქმედებების მხრივ? თავდაპირველად, თქვენს ყურადღებას გავამახვილებთ კონსტრუქტივიზმისა და სწავლის ხელშემწყობი თანამშრომლობითი გარემოს მახასიათებლებზე. კონსტრუქტივიზმის მიხედვით, ცოდნა ადამიანს მექანიკურად არ გადაეცემა და სწავლა მხოლოდ მაშინაა ნაყოფიერი, როცა მოსწავლე თავად უკავშირებს ახალ ინფორმაციას წინარე გამოცდილებას. ფიზიკურ, ბიოლოგიურ და სოციალურ გარემოსთან მუდმივი ურთიერთქმედების შედეგად ადამიანს უყალიბდება მენტალური სურათხატები, რწმენა წარმოდგენები, გონებრივი სქემები, ლექსიკური ერთეულების ურთიერთდაკავშირებული გროვები, გააზრების სტრატეგიები. ამიტომ შეუძლებელია, რომ გარედან მზასახით მიწოდებულმა ახალმა ინფორმაციამ ხელუხლებლად უცვლელად მიაღწიოს მოსწავლის გონებაში ცოდნის მისაღებად გამოყოფილ ცარიელ უჯრამდე და იოლად მოთავსდეს მასში. სინამდვილეში ცოდნის გამომუშავება რთული პროცესია და მასზე დიდი გავლენა აქვს წინარე ცოდნა გამოცდილებას, ინდივიდუალურ მოლოდინებს, სწავლის სტრატეგიებს, სოციალურ გარემოს და სხვა. მაშასადამე ინფორმაციის მოსწავლისთვის მიწოდება ჯერ კიდევ არ ნიშნავს, რომ ის სათანადოდ არის გააზრებული და დამუშავებული. შესაბამისად, კონსტრუქტივისტულ საკლასო ოთახში კონტექსტს მოწყვეტილი სავარჯიშოებიდან აქცენტი ავთენტურ, რეალურ ცხოვრებასთან დაკავშირებულ ამოცანებზე, პროექტებზე და კომპლექსურ დავალებებზე გადადის. ექსპერიმენტები ბუნებისმეტყველებაში, შემეცნებითი ექსკურსიები ისტორიაში, საკლასო პიესები ლიტერატურაში, სათემო პროექტების სამოქალაქო განათლებაში, გამოცდილებით სწავლაზე ორიენტირებული კონსტრუქტივისტული აქტივობის მაგალითებია. ეს არ ნიშნავს, რომ კონსტრუქტივისტულ პედაგოგიკაში მასწავლებლის მიერ წარმართული სწავლება აზრსა და მნიშვნელობას კარგავს. საკითხის მკაფიოდ ახსნა განმარტება, სამუშაო პროცესის თვალსაჩინოდ მოდელირება, მკაცრი თანმიმდევრობით დალაგებული სავარჯიშოების ზედმიწევნით სწორად შესრულება და შემაჯამებელი შეფასება ყოველთვის აუცილებელი იქნება. ამის მიუხედავად, კონსტრუქტივიზმი კარნახობს, რომ სასწავლო აქტივობები რეალურ კონტექსტს მორგებული დავალებების შესრულების პროცესში უნდა იყოს ინტეგრირებული და მოსწავლეთა განვითარების უახლოეს ზონაში მიმდინარეობდეს. შეგახსენებთ კონსტრუქტივისტული პედაგოგიკის რამდენიმე საბაზისო პრინციპს. გავითვალისწინოთ მოსწავლეთა შემეცნებითი ინტერესები, წინარე ცოდნა, სწორი და არასწორი წარმოდგენები, ახალი შინაარსის დამუშავებამდე საჭიროა მოსწავლის წინარე ცოდნის გააქტიურება და ინდივიდუალური ინტერესის გაღვივება ახალი სასწავლო თავგადასავლის მიმართ. გავამდიდროთ სასწავლო პროცესი მრავალფეროვანი სხვადასხვა დონის აზროვნებაზე ორიენტირებული აქტივობებით, რომლებიც მოიცავს ინდივიდუალური ვარაუდებისა და მოსაზრებების გამოთქმას, მიხვედრასა და არსში ჩაწვდომას, პრობლემის ანალიზ და ალტერნატივებზე მსჯელობას, შინაარსის სხვადასხვანაირად ორგანიზებას, გამოცდილებაზე რეფლექსიას, იდეების ურთიერთგაცვლას და ასე შემდეგ. მივცეთ მოსწავლეებს სამიზნე საკითხების სიღრმისეულად დამუშავების, მოსაზრებათა განზოგადებისა და სწავლის შედეგების სხვადასხვა ფორმით წარმოდგენის საშუალება. ამისათვის შესაძლებელია შედარებით მსხვილი აქტივობების გამოყენება, როგორებიცაა თემატური დისკუსიები საკვანძო შეკითხვების გარშემო, როლური გათამაშებები ანუ სიმულაციები, დებატები, ჯგუფური პროექტები და სხვა. გავაძლიეროთ სასწავლო გამოცდილებების სწავლის პროცესზე რეფლექსიით, სასარგებლო სტრატეგიებისა და ხერხების განზოგადებით. კონსტრუქტივისტი მასწავლებლის დახმარებით მოსწავლეები სწავლობენ თუ როგორ ისწავლონ. ისინი ხშირად საუბრობენ არამხოლოდ შესასწავლის საკითხების შესახებ, არამედ იმაზეც, თუ როგორ მიმდინარეობს სწავლა, რომელი სტრატეგია თუ ხერხი მუშაობს კარგად და როგორ შეუძლიათ მათი გამოყენება მომავალშიც სხვა საკითხებზე მუშაობისას. ჩავრთოთ მოსწავლეები ისეთ აქტივობებში, რომლებიც დამოუკიდებელ მუშაობასაც შეიცავს და სხვა მოსწავლეებთან თანამშრომლობასაც. კონსტრუქტივისტულ საკლასო ოთახში მოსწავლეები ხშირად მუშაობენ წყვილებსა და ჯგუფებში. როცა მოსწავლეები ერთობლივად აკეთებენ რეფლექსიას ჩატარებულ აქტივობებზე, ისინი უკეთ იმარაგებენ სწავლის სტრატეგიებს და ადვილად იყენებენ მათ მომდევნო თემებზე მუშაობისას. დაუკავშიროთ სასწავლო პროცესი და თემატიკა რეალურ ცხოვრებისეულ კონტექსტს,
შევთავაზოთ მოსწავლეებს ავთენტურ დავალებებზე მუშაობა და შეძენილი ცოდნის განსხვავებულ სიტუაციებში რეალიზება.